მოგესალმებით. მოვისმინეთ პრეზიდენტ მარგველაშვილის დასკვნითი ანგარიში, ნუ ანგარიში იყო ისეთი როგორიც იყო, მე პირადად ძალიან გამიკვირდა, ვინაიდან იყო ძალიან არამხოლოდ მოკლე, არამედ შინაარსისგან დაცლილი. ხუთი წლის განმავლობაში, როდესაც ქვეყნის პრეზიდენტი არის ადამიანი, მე ვფიქრობ, გაცილებით მეტი სათქმელი უნდა ჰქონდეს მას. ეს ძალიან გულწრფელად მინდა გითხრათ, ნამდვილად არ მეგონა თუ ამის თქმა მომიწევდა. ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდმა განლო და არამხოლოდ დღევანდელი გადასახედიდან, არამედ ისტორიული გადასახედიდანაც და მოდით ძალიან მოკლედ შევაფასოთ თუ სად ვართ და რა მოიტანა ქართული ოცნების მმართველობამ დღემდე და რა ფორმაშია ჩვენი საერთო სახლი საქართველო. დიახაც, მოდით პირველ რიგში ვისაუბროთ ყველაზე დიდ მტერზე ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის და ყველაზე დიდ გამოწვევაზე ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის. ეს არის სიღარიბე. დიახაც, რას აკეთებს ქართული ოცნება უკანასკნელი წლების განმავლობაში და რას უპირისპირებს ამ სიღარიბეს ქართული ოცნება და როგორია თქვენი მარგი ქმედების კოეფიციენტი? მე გეტყვი, თქვენი მარგი ქმედების კოეფიციენტი არის ნულოვანი. ნულოვანიც კი არ არის, უარყოფითია. თქვენ ხართ ის ხელისუფლება და აქ იყო თქვენი კოლეგები აღმასრულებელ ხელისუფლებაში და თქვენ მართავთ იმ ქვეყანას უკვე, სადაც ყოველი მეხუთე ბავშვი შიმშილობს და ყოველი მეოთხე ადამიანი ვალით იკვებება. თქვენ ხართ ის ხელისუფლება, რომელიც მოდიოდით მართლმსადავეებთან და ამბობდით, რომ ყველა კომუნალურ გადასახადებს შეამცირებთ და საპირისპიროდ გააკეთეთ. თქვენ ხართ ის ხელისუფლება, რომელმაც ლარი ისტორიულ მნიშვნელობამდე გააუფასურა და თქვენ ხართ ის ხელისუფლება, რომელმაც საწვავის ფასი მაქსიმალურ ფასამდე გაზარდა. თქვენ ხართ ის ხელისუფლება, რომელმაც ერთი ლარითაც არ გაზარდეთ პენსია. ერთი ლარითაც არ გაზარდეთ წელს პენსია, მილიარდელი პარტიის თავმჯდომარე ყავთ. დაპირება ქონდათ პენსიის გაზრდა მნიშვნელოვნად და ლარითაც აზრდით პენსიას, მაგრამ სამაგიეროდ რას აკეთებთ მთელი ქვეყნის მასშტაბით? ძალიან წარმატებით უზრდით მაღალჩინოსნებს, ხელფასებს 700-800 ლარით და თქვენც არ მომიქნეთ საერთოდ, არც კი ფიქრობთ. არც კი ფიქრობთ არც პენსიონერზე, არც ახალგაზრდაზე და არავიზე. თქვენ ხართ ის ხელისუფლება, რომლის ფარგლებშიც წამლადაც ვერ იშოვით.